მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო. აი ეს. მე ვიცი რომ გიყვართ თქვენ ეს ტარო. მეც მიყვარს, სხვათაშორის ძალიან ინფორმატიული ტაროა. Ის გვეუბნება ინფორმაციებს თუ რა სიტუაციაში ვიმყოფებით, რა მოდის აი ამ სიტუაციაზე, აი ამ პალასაზე, ამ გზაზე, ამ მიმართულებით, მარცხია, გამარჯვება, თუ აი რა არის გესმით, წარსულში რეები გადადის, მომავლიდან რა მოდის და ასე შემდეგ. Აი, იმიტომ რომ სხვადასხვა პოზიციით რომ დადგება, ხო, აი ეს პოზიცია გარკვეულ ინფორმაციას იძლევა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს წრიული ტაროსგან თუ რა ინფორმაცია წამოვა თქვენთვის და განვიხილავთ სხვადასხვა სფეროებს. მართალია მიმდინარეობს საჯარო გასვლა და ეს იქნება საჯარო ყველასთვის თქვენთვის და ჩვენი არხი გამოწერილი აქვს უკვე თითქმის 16000 ადამიანს. Da, იცით რა არის გარანტიას ვერ ვიძლევი და თუნდაც მოგცეთ გარანტია ეს არც უნდა დაიჯეროთ თქვენ რომ 16000 ადამიანზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. მაგრამ მწერენ კმაყოფილი ადამიანები და ამბობენ რომ მათზე რეზონირდება ჩემი ყოველი გაშლა და ნუ ძალიან ბევრი კმაყოფილი წერილები მომდის. Კეთილი გავშალოთ საჯაროდ მოდით ვიდეო. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Გარდა ამისა ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. Ვინც ახლა მიყურებთ, ვინც ახლა ამოირჩევს აი ამ სათაურით, ამ ვიდეოს დიდი ალბათობით მისთვის არის. Იმიტომ რომ ყველაფერი მაინც ქვეცნობიერის დონეზე ხდება, ყველაფერი ინტუიციის დონეზე ხდება და ის სწორედ ის თქვენი სურვილი არის. გესმით, აი თქვენი სურვილი თქვენი თითით რომ ამოირჩევთ ამ ვიდეოს და უყურებთ, უკვე ეს ნიშნავს რომ თქვენი რჩეულია ეს ინფორმაცია, თქვენი რჩეულია ეს ვიდეო. Და ალბათ ამიტომაც ხდება რომ რეზონირდება ხოლმე ის ინფორმაცია. თქვენი ამორჩეული. Დავიწყოთ, ესე იგი საუბრობთ რაზე, სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა სფეროებზე. Რა პერიოდს გადიხართ? Გამარჯვება სად არის თქვენთვის? Თუ მარცხი გელოდებათ, თუ გამარჯვება გელოდებათ, თუ სად არის გამარჯვება? Წარსულშია, მომავლიდან არის, თუ რა ეტაპზე ხართ? Აი ამ ხაზზე. Ამ ყველაფერზე პასუხს გაგვცემს წრიული ტარო. Დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Პირველ რიგში, ეს არის თავარი შეკითხვა ჩვენი, ასე ვიწყებ ხოლმე საუბარს. Როგორ ხედავთ? Როგორ ხედავთ? Ნახეთ, ცოტა ხნის წინ, ნუ რაღაცა წარსულში, ცოტა ხნის წინ, წარსულში დაწყებულია ახალი ურთიერთობა. Პიროვნება, რომელიც დგავს ნაბიჯებს თქვენკენ, აი გადახრილია ესე. Ну, ჩემგან არის მარცხენა მხარე და თქვენგან, თქვენთან როგორ ჩანს? Აი, აი, ესეა. ერთი წამით, აი ესე. Პიროვნება, რომელმაც გამოდგა თქვენკენ ნაბიჯები, დაბა ვნახოთ როგორ ხედავთ ამ ურთიერთობას. Მაინც მთავარი არის პირადი ურთიერთობა. Ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? Ეს ურთიერთობა არის ერთგვარი გამოცდა, ერთგვარი განსაცდელი, რომელიც მოგიტანთ ძალიან დიდ გრძნობებს. Აი პირდაპირ შეგაჯანჯღარებთ რაღაცე, ძალიან ისეთი ლტოლვა იქნება. ტუზის კვერთხები ამოვიდა. წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები და გამაფრთხილებელი რომ თქვენ იყოთ ფრთხილად ამ დიდ გრძნობებთან და გავფრთხილებთ ტარო რომ ძალიან არ შეგიყვარდეთ თქვენ კონკრეტული პიროვნება. Ცოტა სამოძრაო სივრცე დაიტოვეთ გონებაში სააზროვნო რომ თქვენ აზროვნებდეთ ვინ არის რა არის რა სურს ამ პიროვნებას თქვენგან ხო რომ არ დარჩეთ მოტყუებული წყალქვეშა დინებებში აგრეთვე ჩანს კიდევ რაღაცა გამოჩნდა რასაც არ გავაჟღერებ და ამას თქვენც მიხვდებით ტარო გირჩევთ თქვენ რომ ამ ეტაპზე აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება თქვენს საქმიანობას, თქვენს პროფესიულ ზრდას. Ზუსტად ახლა ისეთ ხაზს გადიხართ, ისეთ გზას გადიხართ, როცა მოშვება და შეშვება არ შეიძლება.
tu gătcuit am gătcuit atam xasco, ce mai ușile bai piramida savit, ce mai ușile bai este cveni rizduisat migihtzeviat, cariera zevsa ubrob. Abav nahot echla cven, ai spirovne paromilit, a camovida romilit, gavs nabijeps cvengen. Resurs. Te rogor ce am scuens mi mart. Resurs. Esaris, aha, momavlidan modis nahet, didi survilia. Didi survil da amave dros manipulatsia, tsvatashoris. Manipulatsia, manipulatsias axdens tkvensas da samqarodan gamotsveva. Samqarodan ari gamotsveva, es aris namdvili gaqvetili, ai samqaros meri gaqvetili, aber rogor gauzleb am gznobebis rqevebs, rogor gauzlebt tken. Imito ro didi energetika modis, didi tsetskhovani gznobebi modis. Saintereso tkeni asakits, magram me kho ver khedavt tken. A camovita agrete portuna, tera poziția es, ai esia. Samparodan gamutsueva, ibatono, samparodan gamutsueva, chanski de. Esaris zogori ragatse, sit portuna amovita, pedis borbali. Situația romelits gamutstas gitsesert tkven. Sheizleba e situația, ai es tkveni bedi, ai es pirovneba. Ikces როგორ თქვენი ბედი, თქვენი მეორე ნახევარი. Გააჩნიათ თქვენ როგორ მიიღებთ ამ ურთიერთობას, როგორ ჭკვიანურად გაივლით თქვენ ამ ხას, გესმით, მასთან ურთიერთობას. Რამდენად ჭკვიანურად მიიღებთ თქვენ ამ ურთიერთობას. Აბა ვნახოთ ერთი, რას მოგიტანთ თქვენ ეს ურთიერთობა. Რას მოგიტანთ? Იქნება ნერვიულობა, იქნება გამარჯვებაც. Აქ ამოვიდა ხმლების ტუზი, იქნება emoțiile ikneb da gamarjveba. Da kidev geunobit tkveni sakmianoba ar daivitsqot amis paralelurat. Iqos piradi urtiertobats da iqos tkveni sakmianoba, magram upro meti quratgeba dautmet tkvens karieras, tkvens finansur mdgomareobas, es daimaxsovret. Torem daixebs ugan tkveni sakmianoba, risvisats migixtseviat. Da ეცით რა არის, აი სამსახურიდან თუ არ ვიცი თქვენი საქმიანობიდან ჩანს პიროვნება, რომელიც გიყურებთ, რომელიც გითვალთვალებთ, რომელიც თვალს გადევნებთ, რომელიც ჩუმად იწვის თავის გრძნობებში და რომელსაც სურს თქვენთან ყოფნა. აბა ვნახოთ ეს პიროვნება. Კი ბატონო, ეს პიროვნება გითვალთვალებთ და გაგვირდებათ. Ეს დიდი ხანია ეს პიროვნება. Სანამ ეს ახალი ვინმე გამოჩდებოდა, სანამ ეს ვინ ვიღაცა გამოჩდებოდა, მანამდე უკვე იყო ეს. Და გითვალთვალებთ. ყურადღებას აქცევს თქვენს ცხოვრებას, რა ცხოვრებით ცხოვრობთ, რა გზას გადიხართ და ვნახოთ აბა აი ამ პიროვნებასთან თქვენი დაახლოება. Თქვენ უკვე გეცოდინებათ ალბათ ვინც არის ეს. Აბა ვნახოთ. ეს არ უნდა იყოს მეუღლე. Არა. Ეს მეუღლე არ არის, ეს არის უფრო ხელმძღვანელი პიროვნება, ეს არის უფრო ცოტა თქვენზე უფროსი პიროვნება. Სამყაროდან კიდევ ნახეთ გამოწვევა სამყაროდან. Მონეტები, ღვთისმადლი როგორ დახმარება ისე მოდის კონკრეტული პიროვნებისგან თუ სიტუაციისგან. Ხო, თქვენი სიყვარულში ყოფნა ჩანს აი ასეთი, ნახეთ. Თქვენ შორის არის დისტანცია, თქვენ შორის არის ბარიერი. Რაღაცა გიშლით ხელს თქვენ. Სავარაუდოდ არის აი ეს პიროვნება, რომელიც ძალიან გიყვართ, აი ეს. Ну, თვითონ ამ პიროვნებამ წამოიწყო თავიდან ეს ურთიერთობა, მაგრამ მე თქვენ შეგიყვართ, შეგაყვართ თავი, ასე ვთქვა, შეგაყვართ. Შემდეგ ჩანხართ თქვენ აი ასე, რომ რაღაცა ბარიერია თქვენ შორის და ვერ ახერხებთ აი ამ ურთიერთობის უფრო სერიოზულ წრილში გადაჭრას. Ანუ დაოჯახებას რაღაცა ბარიერი, აბა ვნახოთ რა არის. აჰა, ნახეთ საკურთხეველი. ესე იგი, ჩემი მხრიდან აი ესე იყო გადახრილი, ასე და აი ესე ჩანს. Აი თქვენთან კი ესე ჩანს. Საკურთხეველი, აი ეს არის საკითხი, თქვენი დაოჯახების საკითხი, რომელიც თავის დროზე რატო არ გააჟღერეთ? თავის დროზე რომ გაგეჟღერებინათ, ხო? ეხლა თქვენ იქნებოდით ერთად. მაგრამ რაღაცომღაც ეს ურთიერთობა, რაღაცომღაც კი არა, ნუ თქვენ ალბათ ორივეს გინდოდათ აი ასე თავისუფალ ურთიერთობაში ყოფნა და ისე რომ აი ეს ამბავი, აი ეს ვარიანტი თქვენ გაუშვით ხელიდან.
ეს არის საკურთხეველი, ეს არის ჯვრის წერა, ეს არის სერიოზულად ურთიერთობის, ასე ვთქვათ, დაკანონება, დაოჯახება თქვენი. Რას მოგიტანთ აბა ეს ურთიერთობა თქვენ მომავალში და რამდენად სერიოზული იქნება თქვენთვის? Იმისათვის, რომ თქვენ რაღაც ჩანაფიქრი გაქვთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ მარტო ვერაფერს ვერ იზოთ, მარტო თქვენ. Თუ თქვენს გვერდი თქვენი პარტნიორი არ დაგიდგათ. Რაღაცა პერსპექტივა გაქვთ, მაგრამ ეხლა აი ეს პერსპექტივაც და წარსულიც არის გაყინული. Შეიძლება სულ სხვა ვარიანტი განვითარდეს, მაგრამ არა ის, რასაც თქვენ გეგმავთ. Ოგესმით, არა ის. Ხო, კიდევ სამყაროდან ჩანს აი ესეთი გამოწვევა, რომ რაღაცა სიტუაცია, რაღაც ისეთი გამოუვალი სიტუაცია თუ რაც არის, აქედან უნდა გამოხვიდეთ თქვენ და გეხმარებათ აი ამ გამოსვლაში ვიღაც კონკრეტული პიროვნება. Თქვენ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი, აი ესე. Თქვენ უფრო გაძლიერდებით თანდათანობით, თქვენ უფრო მნიშვნელოვანი და უფრო შარმიანი, უფრო კომპეტენტური, უფრო განათლებული, უფრო ძლიერი გახდებით. არ ვიცი, შეიძლება სამსახური, შეიძლება ფინანსურად ძლიერი, მოკლედ შესახედაობად, იმიჯი, დიპლომატია, კომპეტენცია და ყველაფერი თქვენ რაღაცნაირად აი ეს მოიმატებს თქვენკენ და ძალიან მნიშვნელოვანი ქალი გახდებით. მამაკაცის თვალში, მაგრამ ეს არ შველის თქვენს რაღაცა ფსიქოლოგიურ, ფსიქოსომატურ მდგომარეობას, რომ რაღაცა სიტუაციიდან გინდათ დახსნა, თავის დახსნა და გინდათ უფრო რაღაცა მეტი ბედნიერება. Მე მგონი ეს არის უფრო პირადი საკითხები. გაქვთ ფულიც, გაქვთ სამსახური, გაქვთ ხონება, ყველაფერი გაქვთ, ოღონდაც არ არის ერთადერთი, ეს არის პირადი საკითხები. ისე, როგორც თქვენ გინდათ, არ გინდა. არ არის რა, არ გაქვთ ისე. ორი არჩევანის წინაშე დგეხართან ძალიან ემოციების ფონზე. მიდის ეს ყველაფერი. ორი არჩევანის წინაშე შეიძლება ორი ადამიანი იყოს. ერთი და მეორე. მოდით ესე გავაკეთოთ ახლა. ტრანსცენდენტული თამაში ჩავრთოთ. ჩავრთოთ ტრანსცენდენტული თამაში ორ არჩევანზე. აი ესე. აქეთ და აქეთ ჩაიფიქრეთ ის ორი არჩევანი. მარცხენა მხარეს, ჩემგან მარცხენა და მარჯვენა მხარეს. აი ესე. ჩაიფიქრეთ. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ, რომელზე გააკეთოთ არჩევანი, საით გადადგათ ნაბიჯი და დავასრულოთ ასე ჩვენ დღევანდელი საუბარი. აქეთ თუ აქეთ, აბა ვნახოთ. აი ესე. აბა ვნახოთ, ეს რა არის? ეს ამოვიდა. ეს აი შემოვადრიალოთ. შემოვადრიალოთ. ესე იგი, ეს ამოვიდა ამოყირავებული. წარსულის გაცოცხლება. ანუ ნახეთ რა ხდება წარსულში, რამაც თქვენ იმედები გაგიცრუათ. შეიძლება გაცოცხლდეს ეს წარსული, ანუ შეიძლება პარტნიორი დაგიბრუნდეთ, შეიძლება წასული მეუღლე დაგიბრუნდეთ, შეიძლება რაღაცა დაკარგული იპოვოთ, რაღაცა ნივთი ან დაკარგული სამსახური იპოვოთ და ასე შემდეგ. აი ეს არის მარცხენა ვარიანტი. შემდეგ, აი ეს ვარიანტი ახლა, ეს განვიხილეთ, ახლა ეს ვარიანტი. ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ, შემოვადრიალოთ შემდგენ როგორ ჩანს. აჰა. აქ ჩანს თქვენი სურვილის მიღწევა. კი ბატონო, სურვილი გაქვთ ძალიან დიდი. აქ ესე ჩანს, სურვილი გაქვთ ძალიან დიდი, მაგრამ ეს უფრო ამბიციაა. რატომ იცით? ამბიციას უფრო გავს, იმიტომ რომ ნიადაგი იმდენი არა გაქვთ, მაგრამ გინდათ, გსურთ. სურვილი არის, მაგრამ ნიადაგი არა. საფუძველი არ არის. ამიტომ ჯერ საფუძველი გაიმყარეთ და შემდეგ სურვილი წარმოიშვას, ხო? თქვენ გაქვთ სურვილები, მაგრამ რის ხარჯზე აპირებთ ამას ყველაფერს? რის საფუძველზე აპირებთ ამას ყველაფერს? თუმცა არის პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ ამას, მაგრამ ეს არის მხოლოდ სურვილი, იმიტომ რომ არ ჩანს სიმყარე. სიბრძნე არ არის ამ საქმეში, სიბრძნე.
Ho, abam nahot erti shevekithot. Shevekithot, ai upro am variants. Upro am variant shevekithot, ramdenat ari perspektiva rom tkven ai am niadakze dats ipikrebt. Ahot. Niadakze dats ipikrebt. Ეს არის წყალქვეშა დინებები, ძალიან ბევრი ფულია გასავალი. Ძალიან ბევრი ფული გადის, აი იცით როგორ, ისეთ რამეებში რაც არ უნდა, რაშიც არ უნდა დახარჯოთ. Და აი ეს გასუსტებთ თქვენ. Და ვნახოთ მომავალი თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. Თქვენ ამაზე ფიქრობთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ, არ უნდა ამას ფიქრი, ამას სჭირდება აქტივობა. Ფიქრი კი არა, აქტივობა სჭირდება. Ფიქრიც როგორ არა, მაგრამ აქტივობა, ნახეთ რა მოვიდა, აქ ამოვიდა გამოწევა. Სამყაროდან, სამყაროდან გამოწევა, რომ თქვენგან ითხოვს მეტ სიხოჩაღეს, დიპლომატიას, ჩქუას, გონებას და აქტივობას, ნახეთ. Ეს არის როგორი კარტი, იცით, ქალბატონებისთვის, ვისაც უნდა დედობა, ვისაც ვინც დაფეხმძიმებას ელოდება წლების მანძილზე და შვილი არ ყავს, აი ეს არის მათთვის. Agretve kalbatonistvis, vins ოცნებობს nu კარგ ცხოვრებაზე, materialurat uzronvel ცხოვრებაზე, ეს ინფორმაცია არის მათთვის. Მოკლედ პერსპექტივა მომავალში გაქვთ. Პერსპექტივა არის ფრიად კარგი. Იმ შემთხვევაში თუ იაქტიურებთ, თუ მოინდომებთ ჭკვიანურ ნაბიჯებს თუ გადადგავთ. Რა თქმა უნდა, ეს ლოგიკურიც არის. ჭკვიანურ ნაბიჯებს რომ გადავდგავთ, გვიმართლებს კიდევაც, ხო ესეა? ესეა. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Მოდით ერთი კიდევ სამკარტს ამოვიღებ თქვენს მომავალს როგორ ხედავს პარენ. რაღაცნაირად აი მინდა ესე სულ ცალკე სამი კარტი ამოვიღო წრიული კარტისგან როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Და დავასრულოთ ხო? 1 2 3 1 2 და 3. Თქვენ ძალიან ჯგვიანი ხართ, ძალიან მაგიურ, რაღაცა მაგიური თვისებები გაქვთ, იცით, ტელეპათიური, რაღაცა ესეთი ექსტრასენსორული ნიჭი, დიპლომატია, თითქოს რაღაცას ფლობთ კიდევაც, აი ესე ფინანსები, ემოციები, ენერგია, ჭკუა, გონება, შეგიძლიათ რაღაც სიტუაციების საკუთარ ჭკუაზე წამოყვანა, დამორჩილება ადამიანების, დამორჩილება სიტუაციების, თქვენ ეს შეგიძლიათ. Ეს საფუძველი გაქვთ. Ამისათვის საჭიროა აქტივობა. Აი, მეტი შრომა, მეტი მუშაობა, მეტი მიდექი და მოდექი. Აი, რაღაც აი ესეთი. ხედავთ, როგორი აი მუშაობა ჩანს რა მარკანზე. ადამიანი, რომელიც აქტივობაშია. Აი, ამას ითხოვს თქვენგან ტარო. Და დანარჩენი კი აი ეს ხართ თქვენ. Ეს ხართ თქვენ ბუნებრივად სამყაროს მიერ რაც არის ჩადებული თქვენში, მაგიურობა, სიძლიერე და აი სიტუაციას რომ რაღაცა ესეთ აკონტროლებთ კი არა და იმორჩილებთ. Არა მარტო სიტუაციებს, არამედ ურჩ ადამიანებს. Აი ესე. Ეს კიდე მაგიური ადამიანი, ტელეპათიური, ექსტრასენსორული, რაღაც ისეთი ქვეცნობიერი განვითარებული და ასე შემდეგ. Მოკლედ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო. Da like-ით მოიწონეთ, თითოეული თქვენი like-ი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამემესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ და აი ამ რომელიმე აპლიკაციიდან მოხდება გასაუბრება. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Ქეთამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ჩემო კარგებო.
წარმატებები, მშვიდობა, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს, იმიტომ რომ ვაცხადებ და მაინც მწერენ, როგორ დაგიკავშირდეთ. 599577343. Ეს არის შემოგარგებო ჩემი ტელეფონის ნომერი. Minda gisurot jam teloba, bednireba, argat opna da, ghtishe zemna konodet. Momoval shekhvedramde.